თქვენ უფრო ცხოველებზე წიგნები, ოღონდ ცხოველებზე ინფორმაციას არ გულისხმობ, აი ცხოველი თავისიანით ყვება ამბავს ან რამე წიგნი უფრო მეჩვენი არ მაჩქო. ეხლა ვკითხულობ ეგეთ წიგნს, ქვია მე კოსმო და ძალიან კარგი წიგნია. ყავს თავისი პატრონი, ბავშვი. და ჩვეულებრივ ოჯახში ცხოვრობს, მაგრამ ეს ოჯახი ნენე და იშლება, იმიტომ რომ სულ ჩხუბენ და ეს კოსმო არის ძალიან ბებერი ძაღლი, თავის პატრონზე 1 წელი დიდია, 13 წლისა. და ადამიანის წლებში 85-ის. და ის ცდილობს რომ მიიღოს მონაწილეობა ტურნირში, ტურნირიდან გადავა ფილმში. ფილმში მიიღოს მონაწილეობას და თუ მიიღებენ, ალბათ ამ მშობლები დაახლოვდებიან და მაგიტოს ცდილობენ რომ ბოლომდე ეცადონ და ეს ძაღლი თავისი იტყობა ამ ყველაფერზე ძალიან საინტერესოა. მე ვკითხულობ ხოლმე ძილის წინ 9 საათზე ვიწყებ და 11:30-მდე ან 10-მდე ვკითხულობ ხოლმე და წიგნი ძალიან კარგი რამეა, იმიტომ რომ თავიდან შეიძლება არ გინდა წაკითხო, მაგრამ მე რომ დაიწყებ კითხოს ძალიან რთულია თავის დანებება წიგნისა და ძალიან კარგი ინფორმაციის წყაროა წიგნი. ჩემთვის წიგნი არის დიდი რამ, მანდიდან ადამიანობას სწავლობ. ხანდახან ლექსიკონსაც ეკითხები მშობელს, ან ვინმე შენზე უფროს, ვინც იცის. მეტყველებას გვიმჯობესებს ლექსიკონს სწავლობთ, ძველ ქართულ გამონათქვამებს და ასე შემდეგ. ეხლა ვკითხულობ მილი-მოლი მენძი. არის კარგი წიგნი ძალიან. მეგობრული გოგო არის ერთი და ეხმარება თავის მეგობრებს და ისიც მასაც უყვარს წიგნის კითხვა. ხანდახან არ მინდა რომ წიგნი დასრულდეს, რადგან ისეთი საინტერესო არის, თავს ვეღარ ვანებებ ხოლმე. ბოლოს წავიკითხე ტომ სოიერის თავგადასავალი და ასე ვთქვათ, მე მიყვარს ან ცოტა რთულად გასაგები როა ასე ვთქვათ წიგნები. აი მაგალითად ხარ რამე ინფორმაციას რო ვიღებ რომელიმე წიგნიდან უფრო და უფრო ინტერესი მიჩნდება, შემდეგ რა მოხდება. ამიტომ მიყვარს ისეთი წიგნები, სადაც ასე ვთქვათ, დიდი ყურადღებით უნდა წაიკითხო, რომ იმ შენს მიზანს ასე ვთქვათ, მიაღწიო და გაიგო ის საინტერესო ინფორმაცია ამ წიგნის შესახებ. ყველანაირი წიგნის წაკითხვა შემიძლია. მიყვარს თავგადასავალზე, ბევრი წიგნი მაქვს წაკითხული, ასევე ჩიპოლინოს თავგადასავალი, მოკლე კატოს თავგადასავალი. ძალიან მომწონს ორივე წიგნი და ასევე ყველა წიგნზე ვიტყოდი, რომ ძალიან საინტერესოა, არა მარტო თავგადასავალი. ჩემთვის წიგნი არის ინფორმაციის დიდი წყარო. ჩემთვის წიგნი არის ადამიანობა. ჩემთვის წიგნი არის განათლება.